ნაციონალები ლაპარაკობენ. თუ ჩვენ დავგმობთ 7 ნოემბერს, 26 მაისს, რაზეა ლაპარაკი? გიორგი ბარამიძე ჩემს მეგობარზე ლუკა კურტანიძეზე ლაპარაკობს. თითქოს ის ადამიანებს გატყავებით ემუქრებაო. სიძულვილის ენით ელაპარაკება. ეს ის ბარამიძეა, რომელმაც ამ რამოდენიმე ხნის წინ ტელევიზიით აღიარა, როგორ დაესხა თავს 1500 ჯარისკაცით და 12 ვერტფრენით აფრასიძეების ოჯახს. ბავშვებს თვალწინ მოუკლა ბიძა და ბაბუა, შებილწეს საფლავები, გაატყავეს ადამიანები. ყველაზე მთავარი რაც იყო, მთელ საქართველოს ამცნეს კალაძის ძმა და უამრავი გატაცებული ადამიანების და გარდაცვლილების ვითომ სასაფლაო აღმოაჩინეს. ამით მათ მიზანმიმართულად უნდოდათ შეეძულებინათ მათი აზრით სვანეთი საქართველოსთვის. შემდეგ ოპერაცია გაამართლეს ასე: ჩვენ სვანები დავაშინეთ და დავაჩმორეთო. თქვენ თქვენი თავი და თქვენი ოჯახები დააჩმორეთ და არა სვანეთი. მე მოვუწოდებ შინაგან საქმეთა მინისტრს ხშირად ჩაატაროს რეიდები ისევ და ისევ დამნაშავე ნაციონალების დასაცავად. სადმე არ გადაგეყარონ ნამუსახდილი დაჩმორებული ადამიანები და არ იხმარონ თქვენი სიმბოლო ცოცხი და დუბინკა. გიორგი ბარამიძე თვითონ ითხოვს დამკითხეთო, ამიტომ მოვუწოდებ სამართალდამცავ ორგანოებს აღსდგეს სამართლიანობა და გამოიძიონ ყველა დეტალი. ისე ცნობისთვის აფრასიძეების ოჯახიდან ვინც იყო დასაპატიმრებელი, თავისუფლად დააპატიმრებდა ერთი ადამიანი. გიორგი ბარამიძეს გულწრფელად მინდა უთხრა. მე ჩემს კუთხეს ძალიან კარგად ვიცნობ. ნუ ბლატაობ შეჩმორო. ძალიან გთხოვთ გამორთეთ მიკროფონი. შენი გამორთეთ მიკროფონი. სიწყნარე. შესვენება 15 წუთით.